Michail Tumanishvili სახელობის თეატრში დღეს 35-15 სეზონი გოგა პიპინაშვილის სპექტაკლი დაიხურა. Ალექსანდრე ქორქაშვილისა და გოგა პიპინაშვილის ინსცენირება სახელწოდებით მერე ვნახოთ რა იქნება ადამიანებისა და ცხოველების ურთიერთობის საინტერესო ამბავს მოგვითხრობს. Kino მსახიობთა თეატრი, რომელიც მრავალი წელია მიხეილ თუმანიშვილის სახელს ატარებს, დღეს 35-15 და როგორც თეატრის ხელმძღვანელი ამბობს, წარმატებულ სეზონს ხურავს. წარმოვადგენთ მთელი ამ სეზონის განმავლობაში 7 პრემიერე, წარმატებული გასტროლი ჰქონდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, დურუჯის ნომინაციაზე ჩვენ წარმოადგენთ სპექტაკლი რომეო და ჯულიეტა, მამაკაცის საუკეთესო როლის შესრულებისათვის გიორგი ნაკაშიძემ გაიმარჯვა და ქალის საუკეთესო როლის შესრულებისათვის ქეთა შათელიშვილმა. Михаил Туманишвилис სახელობის თეატრში სეზონის საყმაწვილო სპექტაკლმა დახურა, რომელშიც გოგა პიპინაშვილის სახელობის საყმაწვილო ცენტრის არტ ჰოლის აღსაზრდელები მონაწილეობენ. Სპექტაკლის პრემიერა 1 ივნისს სწორედ ამ თეატრში შედგა. Ინტერესო იყო თვითონ ამ პროექტზე მუშაობა იმ თვალსაზრისით, რომ ეს არის სასწავლო პროცესის ის გაგრძელება, რომელიც თეატრალურ ინსტიტუტში ჩემთან ჩემ სტუდიაში ძალიან მიღებულია. ეს სპექტაკლიც ასევე ალეგორიული ფორმით არის მოტანილი. მოქმედება ტყეში ხდება, სადაც ცხოველთა და ფრინველთა სრული იდილია იმდრომდეა, ვიდრე მათ შორის ადამიანი არ ჩადგება. ბოლოს კი როგორც ყველა ზღაპარში, აქაც სიკეთე იმართებს. ვარ ქათამი, ცდილობს რა თავის მამალი დაიყოლიოს და არიჩხუბოს. ტურას ჩაოლებრივი, ნუ ესეც სოლიდარული დამოკიდებულება აქვს ყველას მიმართ. მაგრამ არის შინაგანად ძალიან ესეთ ცბიერი ადამიანი. სპექტაკლის ყველაზე პატარა მონაწილე ონავარი დათვის ბელის როლს რეალურ ცხოვრებაში ცირკებს. ურევს ყველაფერს და არის ისეთი ამაყი და ისეთი სტაი. ძმას ამწარებს, ხო? ძმას ამ კოტიკოს ხებს უწყავ და სეზონის დახურვა და ეს განსაკუთრებული დღეა თეატრალურ ცხოვრებაში. იკის რომ თავისი მხრებით მოიტანონ მოზარდებმა, ეს პატარა საქმე არ არის. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა მთლიანად ჩემს თეატრს. სეზონის დახურვის შემდეგ თუმანიშვილის თეატრის დასი რამდენიმე დღეში საგასტროლოდ დასავლეთ საქართველოში მიემგზავრება. ქართული ტურნეს დამთავრების შემდეგ ისინი მაყურებელს ბევრ საინტერესო პროექტს და სიურპრიზს უმზადებენ.